როგორ დავწეროთ პროექტი, მისი მიზნები, ამოცანები და მოსალოდნელი შედეგები. აღნიშნულთან დაკავშირებით დღეს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ტრენინგი ჩატარდა. აჭარის განათლების მინისტრის მოადგილემ, არასამთავრობო სექტორის ყოფილმა წარმომადგენელმა, ვადიმ გალობიშვილმა პროექტის წერასთან დაკავშირებით ფერის საჯარო სკოლის სამოქალაქო აქტივობის კლუბის წევრებს საკუთარი გამოცდილება გაუზიარა. Როგორც საჯარო სკოლის მოსწავლეებმა განაცხადეს იმის გამო, რომ ამ დრომდე აღნიშნულ უნარებს არ ფლობდნენ, კონსულტანტის დახმარება სჭირდებოდათ. დღევანდელი ტრენინგი კი პროექტის სწორ განხორციელებას ხელს მნიშვნელოვნად შეუწყობს. ეს რადგან არის კლუბი და ეს არის სკოლის დონეზე სამოქალაქო საზოგადოების წარმონაქმნი, მათ ბუნებრივია ჭირდებათ ეს უნარჩვევები, რომ სათანადო დონეზე ფლობდნენ პროექტების წერის ტრენინგებს და ზუსტად ეს არის ჩვენი მიზანი, რომ ამ დღევანდელი და სხვა ტრენინგების შემდეგ მათ ჰქონდეთ ეს უნარჩვევები, რომ მოამზადონ სრულყოფილი და ესეთი ძალიან კარგი საპროექტო განაცხადები. ჩვენ დაგვიწერია რამოდენიმე პროექტი, პირადად მეორე პროექტი დავწერე. პრობლემები შემიქმნა, რა თქმა უნდა, არ ვიცოდი კონკრეტულად პროექტის წერა როგორ ხდებოდა. დავწერე, დამეფინანსდა, მაგრამ დამჭირდა ძალიან ბევრი ადამიანის ჩარევა და დახმარება. ეხლა კიდევ მე ვიცი კონკრეტულად როგორ უნდა დავწერო პროექტი. ამისთვის იყო ეს საჭირო ზოგადად ეს ტრენინგი და ტრენინგის მიზანი მიღწეულია.